1 საათის განმავლობაში თიანეთის პოლიციაში ვიყავი დატყვევებული, მაყენებდნენ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას, ვიყავი არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ არ მაძლევდნენ წყალს, არ მიშვებდნენ ტუალეტში, არ მქონდა ადვოკატთან დაკავშირების უფლება, წამართვეს ტელეფონი და მე ფიზიკური ძალის გამომყენებით ასევე გამომაგდეს გარეთ. საჩივარი მე დავწერე მეორე დღესო, მაგრამ სამწუხაროდ ამ დრომდე 3 დღის გასვლის მიუხედავად არ მაქვს არანაირი პასუხი. კიდევ უფრო მასობრივ ხასიათს მიიღებს ჟურნალისტების ესწოლის ფაქტები, თუ ჩვენ არ ვაიძულოთ ესენი შეიქმნას პრეცედენტი, ვინმე დაისაჯოს სამაგალითოდ. და სწორედ ამიტომ ვარ შეკრებილი იუსტიციის სამინისტროსთან, რომ მათ კომპეტენციას განეკუთვნება გამოძიებაზე ზედამხედველობა. თქვენ ვერ გაიხსენებთ ვერცეთ ისეთ ფაქტს, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ სრულყოფილი გამოძიები დასრულდა, ან სასამართლო პროცესი დასრულდა და თუნდაც ერთ საჯარო მოხელეს ვერ მეთქვით, რომელიც დაისაჯა იმის გამო, რომ ჟურნალისტს შეუშალა ხელი პროფესიული საქმიანობის შესრულებისას. ეს არის უკვე ჩამოყალიბებული პროცესი. ამიტომაც დღეს ძალიან ბევრი ადგილობრივი საჯარო მოხელე, პოლიციელი, გამგეობის და გუბერნატორის ოფისის თანამშრომელი არ ედიდება იმას, რომ სწორედ ასეთი უხეში ფორმები დაუპირისპირდნენ ჟურნალისტებს, გაუსწორდნენ ჟურნალისტებს და გაუსწორდნენ საზოგადოებასაც, იმიტომ რომ ამ საზოგადოებას ჩვენს მოქალაქეებს სწორედ ერთმევა საშუალება, რომ მიიღონ ნორმალური და ოდნავ განსხვავებული ინფორმაცია იმ ინფორმაციისგან, რასაც საერთო ეროვნული მაუწყებლობის თავაზობებია. რეგიონულ მედიაზე განსაკუთრებულად ამ ბოლო პერიოდში გადლიერდა ზეწოლა. ჩვენთან კონკრეტულად ხარაგალში ამ ბოლოს 10 მაისის შემდეგ დაწესდა ადმინისტრაციულ შენობაში საშვთა სისტემა და ჩვენ არ გვაძლევენ აკრედიტაციას, როგორც არის ეს დაწესებული სხვა სახელმწიფო უწყებებში და ჩვენ ვართ აბსოლუტურად გაიგივებული მოქალაქეებთან, ჭირდება საშვი და შესაძლოა ეს საშვის იმ დროს არ იყოს ის ადამიანი, ვისაც ჭირდება. ეს დაწესდა იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც არის დამოუკიდებელი მედია, მაგალითად ჩოხატაურში, ოზურგეთში, ხარაგალში. მომრავლდა ესეთი ფაქტები, როცა საერთოდ შენობასთან ახლოს აღარ გვიშვებენ, რაღაცა განსაკუთრებული მდგომარეობა შემოიღეს, საშვების გარეშე საერთოდ ახლოს ვეღარ მიდიხარ. ამის გარდა კიდევ არის, რომ კამერებს უმტვრევენ, ართმევენ, ემუქრებიან და შემდეგ კიდე რაც ყველაზე მძიმე არის და ჩვენ რაც აქ რატოს ვართ, ეს არის ის, რომ არ იძიებენ და ეს არის პირდაპირი მითითება ხელისუფლების მხრიდან, მსგავსი ფაქტების არ გამოძიება, რომ ეს არის მათ აქვს სრული კარტბლაში იმისათვის, რომ იმოქმედონ თავისუფლად. ანუ ნებისმიერ დროს წიხლი იქნება ეს თუ რაღაცა მუშტი თუ კამერის დამტვრევა თუ რაღაცა არ დაიშუროს ჟურნალისტებისთვის და ჩვენ ზუსტად ამის გასაპროტესტებლად მოვედით რაც შეეხება იმას, თუ რატომ ამ ტიპის შეფასების გაკეთება, რა თქმა უნდა, ჩემი მხრიდან არ იქნება მართებული, უბრალოდ ფაქტებს ლოგიკურად დავაწყობ, საზოგადოება შეუძლია თავად გამოიტანოს დასკვნამ ის, რომ არც ერთი ფაქტი ჟურნალისტების წინააღმდეგ განხორციელებული ძალადობისა არ არის გამოძიებული ქვეყანაში და სათანადო რეაგირება არ მოყოლია ამას პროკურატურის მხრიდან, სასამართლოს მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან ზოგადად. რა თქმა უნდა, მიუნიშნებს იმ ტენდენციაზე, რომ ხელისუფლების პოლიტიკური ნება არის სწორედ ასეთი, რომ ჟურნალისტების მიმართ ესეთი ტიპის ქმედებები იყოს დაუსჯელი და წახალისებული.